გამარჯობა მეგობრებო, ვაგრძელებთ განსხვავებულ შოუს, როგორც ხედავთ. ისევ ამ შავი ფონის წინ, იმიტომ რომ არავინ არ გამოჩნდა, რომ გამოეყო ჩვენთვის პარტი და რატომ უნდა გამოეყო, არ ვიცი. უთა დააბრუნეთ. და დღეს გვექნება, ესე იგი, ჩვენი სახეობის თემები გვექნება და ასევე მაყურებელთა თემებიც ამოვიღეთ YouTube-დან, ასე რომ ვინც გამოგვიზამეთ თემები და დაწერეთ YouTube კომენტარებში, ძალიან დიდი მადლობა. დღეს კი ამ გადაცემაში გვეყოლება სტუმარი ტრადიციულად, უკვე ტრადიციად იქცა, მაგრამ იქამდე წარმოადგენთ ოქტოპუსის მსახიობები. გუჯა მარდალეიშვილი. გუჯა შეიძლება. ცოტნე გოჩოლეიშვილი. გურამ ჯაში. ლუკა კალატოზი. აპლოდისმენტები და უთა და ჩვენი სტუმარი არის კორსიზი. ვად არ ამოვი უნდა ყოფილიყო. ვად არ ამოვი, დაკავებულია მე ვარ. აა, კაი. არ მომისა მომიდო ვად არ ამოვი. რა მომიდი გიფარი? ერთაფრი. აი, მამუკა ონია. მამუკა ონაშვილი. ირინა. ირინა. გითხოვდნენ ძალიან. არა, გითხოვდნენ ძალიან და რა სიტყვი, ანუ გაარწმევთ აუს. შენი ჟანრი არის თუ არა? ჟანრის კანონი მოითხოვს, რომ ეს ჩემი ჟანრი იყოს და მინდა დიდი მადლობა გითხრათ ჩემო მაყურებლებო და ჩემო გამომწერებო, რომელ კამერაზე ვიმუშაო, არ ვიცი და აი, ძირითადი კამერა იქნება ეს პირველი. და დიდ მადლობას გიხდით ყველას, რომ დაწერეთ და მომიწერეთ. მოხდეთ ამარხსაც გინდო და ძალიან დიდი ხანი მოსულა. ძალიან დიდი მადლობა. კარგი. თემები უკვე ჩაყრილია ქუდში. გადავნაწილდეთ. წინაზე მე ვიყავი სტუმართან, ახლა იქნება ლუკა სტუმართან და მე ცოტნე ვიქნებით ერთად. ჰეი. და პირველი ლოტი. ბახში მიხვედით ბავშვის გამოსაყვანად და თქვენი შვილი ამბობს, რომ არ გიცნობთ. თქვენი რეაქცია. აა, და მე ვიცხე? არა, არა, ისე დაიფიქრე, გამოგეხო. არა, შენ წააგე უკვე. ეგ არ უნდა ამოგეხო. აა, არ მიცნობ. ბავშვი მოდი აქ. ეს ფაცა იყო. არ მიცნობს ბავშვი მე ვინვარ, ხო? დიახ, კარგად იყავით, კარგად ზანდებოდეთ. კაი ხარ. კაი ხარ. რაღაც მსგავსი მქონდა. არ მიცნობ. ის სამი ბავშვი რო წავიყვანე წინაზე, ისინიც არ მიცნობ. მომიცანეთ ერთმანეთში და აა, არ მიცნობ. მომოდი სახში. წამოდი კაცო, წამოდი სახში. мама შვილო და შენ ხო შვილი არ ყავს და ვის მოაკითხე? ჩვენი მაყურებლის გამოგზავნილი თემა ლუკა წერს, რა არ უნდა თქვა ბავშვთა სახლში? არა, ეს მეორე იყოს. აი, ეს უკან მოგიტანე და აი მეორე რო. არა, პარკი არ მინდა ისე. პარკი არ. ჩემი მოხს. თუ კიდე გეტანაც. კიკი თიბისით. დაჭექი შენი მომავალი მშობელი მო. აბა ბავშვებო, გადავშალოთ ენა. დღეს ბოდიში კომპიუტერზე თქვენ რო არ ყავთ იმის პლატაა გაფუჭებული. გაიხსნა დედაზე. საცხოვრობთ ყველანი მარსზე. ერმალო მაღრაძის გარი პოტერი. ერმალო მაღრაძის გარი პოტერი. ერმალო მაღრაძის ჰარი პოტერი. ანუ პოტერი რომ ერმალო შო გადაიღო. ჰარი პოტერი არ მაქვს თანახი. მანა ეს რა თქო ლუკა? მისტერ დენიელ რედკლიფ. I have no big money but you can well more Harry Potter in Harry Potter da აბა აბა ბატონო ჰარი დროიდის ჯოხი საკმარისია საკმარისია ბატონო ხერ ზანდებით ჰერმიონა გრეინჯერი დაბადებული მაგლების ოჯახში დიახ მე ვარ რონი აი ა ეს ჩემი ჯოხია. აღონ აი მან დარა. მოდი ვიაროთ ერთად. ერთად ვიაროთ ხოლმეში. ვაიმე ეს ქუდი საით გამიშვებს ვაიმე. თქვენ წახვედით
ზესტაფონში. ბრავო. ფუტიში. ო, ჰარი პოტერი, სად გავუშვა? შენ წაყვედი სლიზერინში. არა, ბიჭო, გასაკეთე. მოდი, გრიფინდორი არ გითხარები. გრიფინდორი გითხარები. არა, არის. რა არ უნდა თქვა შეყვარებულის მშობლების გაცნობისას? მამას გავს. დედა ჯობია. ეს ანგელოზივით ბოშ საიდან? ეს თქვენ მამა ხო? აბა მაჩვენეთ ერთი რაფუნჯია. და ისევა თქვენც მამას გეძახით? გამარჯობა დედა. ა დიახ, დიახ. სად გავიცანი? სარუსკიპოში, ბორდელში, ბარში. აა, სად გავიცანია? ტინდერ იმ რა ფეისბუქი კი არა, რა ქვია? ბუჩაში. გამარჯობა, თქვენი შვილი. გამარჯობა. თქვენი შვილი. რა ანუ და უთხრას მწვრთნელმა თავის გუნდს პირველ ტაიმს ტაიმის შემდეგ, როცა გუნდი 5-0 აგებს. რა არ უნდა უთხრას? ჩაგედოთ თქვენ ბოზე. არა, უშავს ორი სამკულენის თემაა რა. აი, მეგობრებო, ცოტა ხანში გაგრძელდება პორნჰაბის ლაივი. გოლი გაიტანეთ, ეხლა არ გამაგვიშვით. გოლი გაიტანეთ, ორი საქართველოს ნაკრებში გაგიხსნით. გითხარით? მოჯვით ეხლა 50-50. აა, ბიჭო, მეორე ტაიმი იმათია. ლოცვა რომ მომაწაიკითხეთ. ლოცვა რომ მომაწაიკითხეთ. არინდო. კარგი, მეორე ტაიმშიც იქით შეუტიეთ, საითაც უტევდით. აი, არა უშავს, მამუკა გახურდი შენ და მაღაზიაში გამეგზავნე. ა ბიჭებო, ცნელმა თავიჩანი. ჯო, ეხა მობილისტი და ყველა ერთად მიდი, ხო? დავაი, დავაი. დაწო. ერთსა და ბოლომდე შევძლებთ, რომ გავი ქართველი ინფლუენსერები Squid Game-ში. 46 მილიონი ვონი და რამდენი ფოლოვერი? ბუსტის ფული! Instagram-ის ლოგოზე რთული ამოსატვიფრე არ არის არაფერი. ეს მწვანე კამერაზე კარგად ჩანს. ხედავ თუ როგორ გეცემა მეტეორი? ეე, სვაბოდა 20 წელი ციხეში ვიყავი, როგორ იქნა გამოვედი? А. Вообще, вообще. О, цивилуди. Sorry, this minds. Сейчас там игалота. Вамара. შენ კიდე ყავს მასზე ახლობლები? აა! რობელი იყო. არა შო ეს. სარგებულზე რა თქოს უკანი როა, რა წესი? ჩემზე არ ქნის და. აბა მეორედ მოსვლა. არ ქნება. მეორედ მოსვლა არ ქნება. როგორ მე დაფუჭ? გამოდის. შემდეგი სიტუაცია. სპონსორის რუბრიკა. სპონსორის რუბრიკა. როგორ მინდოდა რომ კონსი შეხვედრო და აი სპონსორის რუბრიკა. ჩვენი სპონსორის რუბრიკა მეგობრებო არი, რომელიც არ ყავს და არაფერი არ არის. მეგობრებო, ვისაც გინდათ, რომ თქვენი რეკლამა იყოს ამ გადაცემაში, შეგიძლიათ მოგწეროთ და გავიაროთ დეტალები. ჩვენი merchandise-ის ლინკიც არის აღწერა, შეიძლება თქვა, რომელიც რეკლამა ცვია და ახიც გამოიწერეთ, რავი, მაინც თქვენი რა მიდის. სიტუაცია ხელოსნები რო გულწრფელები იყვნენ. აი ეს გაკეთდება. მოიყვანე რაც ხვალცალია, ზეგაცალია, მაზეგას, რავი, როცა გინდა, სუმცალია. გამორიცხულიო რომ მე რაღაცა ისეთი მქონდა. აი ეს მარტივი გასაკეთებელი 1-2 საათი მომდა რა. აა მე არაფრის აზზე არ ვარ, არა.
აღარ დააკიდო. ესე კონდა მაგას გაიზერდა. არა, ეს დიპლომი რას მაგ ნაყიდი იყო. რას მართალია ფული მაგ გადახდილი მაგაში. როგორ ახარ? კარგი თავად? კაი. ესე ინტერნეტა ესე ინტერნეტა. ეხა წახვალ შენ ელიავაზე, იკითხავ კახას და მაგას არ ექნება ეს. კახას არ ექნება. დიახ გამარჯობ. კი მე ვარ კახა. ხო, არა, არ მაქვს ეგ ნაცი. ა, აკრატოს გავარ ხითან. და სახში რო არ გამიტრაკონ, რატო არ მუშაობს? არა, ქალბატონო, ონკანის გამოცვლა არ ვიცი, მაგრამ კარგი ძუძუებით გაქვთ და წამოყვით. აი, ჩაიბარე გენაცვალე ეს ახლია რა. ეხა 5 წელი არაფერ მოუვა. ატო ჩაიბარე. გამიცხელე ქალოსობე რა. ან თელი დღე სეკავ თამაშობდით. გაუზიარეთ სტრიმი. წერს და მაგა მოგწერა. მმა მოგწერა. სიტუაცია ჩერნობილის ბორდელში. აა, ირმებო ბოლოდია. ორიანი რა ღირს? სამიანი? აი, აი. ვაი, მე 100 ლარი რა ამბავია, გენაცვალე. მოდი, მე მოგცემ 50-ად, მოდი. უკაცრავად ეს 9 თავიანი ეკა დაკავებულია. სულ. ყველა. თქვენ ამატებთ. ერობედი ქონებოდა 9. მაგის ეს გაზოი რო გეცინა. ერობედი ქონებოდა 9, უნდა მექნებოდა. ო, ეგეც მართა. უცოდ მამაშა რომელია? აი ეს თავ. აა, უკაცრავად ქცალია თქვენ თავის ფონზე. ამატებთ? კი, ამატებ. რისი მოსმენა არ მოგინდებოდა თვით ფრინავში? სამწუხაროდ ჩვენს პილოტს დღეს შეყვარებული დაშორდა. ბიჭი დახურე ფანჯარა. ეს ევრო რეგულარი რატომ მეგონა რომ ჩაგვიყვანდა? კემანდალი ფრენის სპონსორია ალკაიდა. შიტ. ავტომატი შევტანაც რატო არაფერ მითხრეს? ალბატონებო და ბატონებო, ცოტა ხანში დავუშვები ზესტაფონში და ხო ვიცი რომ აეროპორტი ზესტაფონში არის. ვიცდებით დავუშვათ ზესტაფონში. დიმადლობა რომ ჩვენი კომპანია არ ჩადი აერჩიეთ. აუცებ, ვინმე პილოტი ხო არ ხართ შემთხვევით? ცოტა ხანში პილოტიც შემოგვიერთდება. ბინაში არავინ არაა და ავტოპილოტი ხო არ გინახავთ იმას? დღევანდელ საღამოს გაგვილამაზებს დათო გომართელი. იხარა შოშტო ისტორია. ფრაზები რომლის გაგონებაც არ გინდა ცუფრაზე. აი დავიშალოთ ხო. შელოქტოშე. აი ეს ათლეტიანი რო გადავაწოდოთ გიორგის. აი ჩვენ თამადა დღეს იქნება ზალიკო ბერგერი. ჩვენ საღამოს მუსიკალურად ისევ დათო გომართელი. დათო რამის. ო, აი ეს წვადის ნაჭრები აქეთ დავდო. აბა, მე მინდა ამ ჩიქით სიყვარულს ადარჩა თქვა, მეორე ნახევარს გამარჯოს გიორგი, შენ მეორე ნახევარს გამარჯოს. ჩემო ლუკა, შენ მეორე ნახევარს გამარჯოს. ჩემო ზოტნე, შენც ხავს ალბათ ვინმე, ხო? ფეხებს თქვენ შეგციუდათ? მე დინარეს აი რაღაც ცოტა წამოიღო ამ კონტინენტზე. საზაფხულო შეკი შეკე ხო? დინარე აცივდა ცოტა. არნერ ეხავე გავათფოფ. მოიტანა. აა, კაია. აი მეგობრებო, ეხა მოვჯავ და 2 წუთში მოვა. აი მეგობრებო, ეხა აი მივარწევ და 2 წუთში მოვა. სანამ ეს ორი მოვა მე მინდა. აბა, მოვჯი მეგობრებო და ვაში. ხო. ესე. და ის
ის ზაღრი რატო აღარ ყავდათ ეზოში? ხარ შემოვედი. რა ვიცი აბა. ნა. აი, მეფე პატარძალი მინდა რომ დავლოცო. ახლა შემშურდა რა, სიძე. სიძე. რა ძუძუ! ქართული დისკავერი. ქართული. დიახაც თქვენ დაღუპეთ ეს ქვეყანა, სწორედ. თქვენ დაღუპეთ. თქვენი მართლობელობის დროს მოხდა ეს ყველაფერი, გასაგებია. ეს ყანცი კავკასიურ ჯიხს ეკუთვნის. ამ ჯიხვით მინდა ეს კავკასიური მაწყერბაა. უი, გივი, შენ ხარ გამოსულ. უკაცრავად, თქვენ რასიები გაქვთ აქ? რასიები გაქვთ აქ? რა არ უნდა გააკეთოთ მეტროში? გააჩერე, გააჩერე. აა, რა იყოს ხელს არ მოგედებ. ჰა. აა, მეგობრებო, დავამთავრეთ ჩაწერა, იმიტომ რომ ბატარეა ძლება თორე მეორეც გვაქვს, ანუ მაგის გაჭირება კი არ არის. ბროდ ბროდ ამოგვეწურა ყველანაირ მარ ყველანაირი ხუმრობა ვთქვი თუ ხეჭეთ ხალხეჭეთ ყველაფერი ვქენით საერთოდ დიდი მადლობა ყურადღებისთვის დიდი მადლობა რომ გამოგვიგზავნეთ თემებიდან იმედი მაქვს რომ ამ ვიდეოს კომენტარებში ასევე დაწერთ თემებს რომელსაც შემდეგ გადაცემაზე გავარჩევთ ვიმოვიწვიოთ კლავს სტუმრად დაგვიწერეთ კორსის კი ძალიან დიდი მადლობა ძალიან მაგას შეასრულა ნამდვილად გაჩნდა რაც ჩაგისვა მაგრამ ძალიან კაი იყო რაც გარ რაც იყო კაი რაც იყო კაი იყო რამე ჩავსვათ შენი გადა მოიწერო მაგინე მოიწერო. ეხლა აი ხა უნდა ოქტომბერში საერთოდ აღვდგა ხო? ბრავო! ბრავო! მოდი ესე დავამოს, ესე გავიდეთ. ესკის დამიტოვეთ ესე? ესე გავიდეთ. ეს დამიტოვეთ. რეალიზაცია